mušet vago co do kuni vasa švarajda. Oj, sava i sava i sava i sava re, da vasa švarajda. Oj, sava i sava i sava mušet i re mušet goči vasa švarajda. Oj, sava i sava i sava i sava re, da vasa švarajda. მად ლობა ანსამბლი რუსთავი ძირფასო ტელემაყურებლებო და მე ძალიან მიხარია რომ სწორედ ჩემ გადაცემაში ხდება ამ საოცარი წიგნის წარდგინება 380 ქართული ხალხური სიმღერა რომელიც სათითაოდ არჩია თმა ხელმძღვანელმა ბატონმა ანზორ ერქომაიშვილმა ზოგი შეიძლება არც ყოფმოსულიყო ჩვენამდე რომ არა ეს ადამიანი და ეს გამორჩეული ანსამბლი და შემოგვინახა და თამამავლებისთვის უკდავყო იმიტომ რომ აი ესეთი დისკების კრებული მოყვება თან სადაც არის 380 სიმღერა და ამ წიგში ძვირფას ტელემაყურებლებო თავმოყრილია ყველა იმ უცხოური გამოცემის თუ ცნობილი მსოფლიოში მოღვაწე ადამიანების გამონათქვამები ამ რუსავზე და პერიოდული პრესიდან ამონარიდები რომლებიც იწერებოდა თითქმის 50 წლის განმავლობაში თუ როგორ აღნიშნავს 50 წლის იუბილეს ამას ოდნავ მოგვიანებით მე სიამაყით მინდა წარვადგინო რომ ბატონი ანზორ ერქომაიშვილია ჩვენთან სტუმრა და ასევე ქალბატონი თამუნა ქვილითაია რომელიც PR ტექნოლოგია და ისაუბრებს უკვე საიუბილეო ამბავთან დაკავშირებით ბატონ ანზორ ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და გილოცავთ ესეთი მნიშვნელოვანი წიგნის გამოცემას რის მიხედვით შეარჩიეთ 300 მე ვიცი რომ 8-ზე მეტი სიმღერაა კანსალ რუსთავს რეპერტუარში როგორ რატო გადაწყვეტეთ რომ სულ 380 ყოფილიყო იცით ეს სიმღერები ძირთადად შერჩეულია თაობების მიხედვით რომ ყველა თაობას მიიღო მონაწილეობა ამ ხნის განმავლობაში ბევრმა თაობამ გაიარა რუსთავის შემადგენლობაში და ჩვენ არ გვინდოდა რომ რომელიმე თაობა დარჩენილიყოს 58 წლის განმავლობაში დაწყებული პირველი თაობიდან შევარჩიეთ მომღერლები რომელმაც თავიანთი საუკეთესო სიმღერები ჩაწერეს და შეგროვდა ასე 380 სიმღერა სხვათაშორის უნდა ითქვას რომ აი ეს შემადგენლობა რომელსაც ახლად გონუსმენდი 5 წელია წერს ემზადება წერს აი ამ სიმღერებს იმიტომ ძველი თაობები იყო მაგრამ ის ახალი ხონდა ჩაეწერა კიდეც და დაახლოებით 5 წლის განმავლობაში ვამზადებდით. უნდა ვთქვა,
რომ აი ეს კომპაქტური დისკების კრებული 380 სიმღერა რუსთავის უნიკალური ჩანაწერები გამოიცა ფესტივალისთვის, ხობის ფესტივალისთვის სიმღერა სამეგრელოზე და მისი ინიციატორი გახლავთ ამ ფონდის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ბატონი გოდერძი ბუკია. მართლაც რომ ის არის, არ გამოიცემოდა. დიდი მადლობა ბატონ გოდერძის, უმასი მადლობა და უნდა ითქვას აგრეთვე რომ გოდერძი ბუკია მეს წიგნი გამოსცა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით. დიდი მადლობა. რაც მნიშვნელოვანია და ქართული ხალხური სიმღერის განვითარებისთვის და პოპულარიზაციისთვის აუცილებელი და მართლაც ხობის ფესტივალი ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს ქართულ სინამდვილეში. ხაბოდან თამუნა თქვენ მინდა შეგეკითხოთ, ყველასთვის მნიშვნელოვანია და ორ წელიწადში აღინიშნება ალბათ 50 წლის იუბილე, ისე როგორც ეკადრება ამანსავს, ხო? რა აღონიზებები იგეგმება და ზოგადად ამ წინგზეც რო გითხრათ, ესეც ალბათ საიუბილეო თავისავად ჩვენ ანუ საიუბილეო წელი პრინციპში დავიწყეთ აი ამ გამოცემით, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ ეს ალბათ გადაჭარბებაც არ არის, რომ დაახლოებით ვეფხისტყაოსანი არის ეს, იმიტომ რომ მეუწვია როგორც ვეფხისტყაოსანი არის ნებისმიერი ქართული ოჯახში, დაახლოებით აი ისევე უნდა გქონდეს ყველას აი ეს გამოცემა, იმიტომ რომ ნამდვილად საგანძური არის როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე არის არაჩვეულებრივი საპრეზენტაციო და სასაჩუქრე ნივთი ნებისმიერი უცხოელისთვის, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე კარგი კუთხით წარმოაჩენს ეს წიგნი საქართველოს და აცნობს ჩვენს ყველაზე დადებით მხარეს, რაც არის თქვა ფოლკლორი, ტრადიცია და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ ამ წიგნით ჩვენ გავხსენით საუბილეო წლისთვის მზადება. გარდა ამისა, ჩვენმა კომპანიამ იმუშავა ანსამბლი რუსთავის ახალ ლოგოზე. სიმართლე რომ გითხრათ, ეს იყო ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული პროექტი, იმიტომ რომ ეს გახლავთ მაინც აკადემიური ანსამბლი, მაინც ძალიან მკაცრად იცავენ ამ ტრადიციულ ჩარჩოებს და ნუ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ერთ სიმბოლოში უნდა გაგოერთიანებინა როგორც სიმღერა, ასევე ცეკვა. ამიტომ ნუ ჩვენ იმუშავოთ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან ერთად და მოკლედ მივიღეთ ის სიმბოლო, რომელიც ძალიან მოგწონს და რაც ყველაზე ძალიან გაგვიხარდა ბატონ მანზერმაც, ბატონ ფრიდანმაც, ძალიან ესე ერთხმად ფაქტორ რამდენიმე წუთში დაგვიმტკიცეს და შევთანხმდით მოკლედ აი ამ ახალ ლოგოტიპზე, რომელსაც ჩვენი მაყურებელი იხილავს დღეიდან. ფაქტიურად ეს პრეზენტაცია იქნება ლოგოსი ცოტა მოგვიანებით, ფაქტ ჩვენ ავტორთავთ ამე ჩვენს Facebook-ის გვერდზე და მოკლედ რაღაცნაირად ესე გავაცნობთ საზოგადოებას. გარდა ამისა, ვემზადებით, რა თქმა უნდა, ძალიან საიუბილეო თარიღზე და აი სამზადისზე ვისაუბრებით, მე მინდა ვთქვა, რომ აი ხა შემთხვევით გადავშალე და კარდინალი ჯანფრანკო რამაძი, რომელიც არის ვატიკანის კულტურის სამსჯავროს პრეზიდენტი და წერს, რომ ქართული საგალობლების მოსმენით ჩვენ მისტიურ სამყაროში აღმოჩნდითო, ეს არის რომის პაპის დირექტორთა საბჭოს კულტურის ხელმძღვანელი, ხო? აი კიდე რა გამონათქვამებია და ესეთი ქართველ ხელოვანთა გარდა კიდე სხვადასხვა გასტროლებიდან არის, ხო? ესეც უცბად მოგროვდა თუ ყველაფერია თავმოყრილი რა დაწერილ ამ 50 თამოყრილია დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა. მე უნიკალური არქივი მაქვს სახში რუსთავის დაარსების დღიდან დღემდე. ეხლა სხვათაშორის უნდა გადავცე ბევრი არქივებს, გადავეცი კიდე ცენტრალურ არქივებს, იმიტომ რომ აქ ისეთი რაღაცებია, აი არა მარტო რუსთავზეა ლაპარაკი, ლაპარაკია ქართულ ხალხურ სიმღერაზე, ცეკვაზე, ქართულ კულტურაზეა ლაპარაკი, მის ტრადიციებზეა საუბარი, უძველეს ტრადიციებზე. ამიტომ ის პრესა, რომელიც თანახმას რუსთავის გამოსვლებს განსაკუთრებით უცხოეთში, მე მგონი ქართული კულტურისათვის მნიშვნელოვანი შემაძენია და ის არ უნდა დაიკარგოს, პირიქით უნდა გახმიანდეს. როცა ერთ-ერთი იტალიელი მუსიკოსი, მუსიკის მცოდნე ამოდის სცენაზე და მეუბნება, რომ პირველად ნახეს თქვენი კონცერტიო და ვინ არის ხელმძღვანელი, ესეთი ჯმუხი კაცი იყო, მახსოვს ესეთი სახით კარგი მუსიკოსი ყოფილან, მე გავუთხარი, მე გახლავართ. აქედან რომ ერთი სიმღერა დაიკარგოსო, რაც დღეს შესულა, ვინ აგებს პასუხსო? ვერ გავიგე რას მიკითხება. ხო, ეს ხდება 80-იან წლებში. მიხვდა რომ ვერ გავეცი პასუხი და მითხრა რომ მე იტალიელი ვარო, პირველად მოისმინე ქართული სიმღერები. იგიო, თქვენი არ არისო. ახლა სულ გავგიჟდი. ჩვენი არ არის ვესია. ჩვენი არ არისო. და განაგზობს ლეონარდო და ვინჩი, მიქელანჯელო, რაფაელი, ჩამოთვალა, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, გოეთე, შილერი, შექსპირი, აი ესენი. დანტე. აი ეს ის ხალხია, რომელთა ნაწარმოებები ღმერთის დონეზე ამაღლდნენ. აი თქვენი სიმღერებიცო, ქართული ხალხური სიმღერა ღმერთის დონეზე ამაღლებული,
მათ გვერდით ჩვენს მე ჩამოგითვალეთ და იგი კაცობრიობის საკუთრება არა მარტო თქვენი და მე მეამაყება რომ ვარ იმ კაცობრიობის ერთ-ერთი წევრი რომელსაც აი ამ ხელა საგანძური აქვს ხო უკეთეს შეფასება შეიძლება არასდროს მითუმეტეს მუსიკის ცოდნა რომელსაც ყველაზე ზუსტად ესმის მითუმეტეს იტალიის სადაც მუსიკა ყველაზე კარგად იცით მე წეღან შეგაწყვეტინე თქვენ უკვე საუბრობდით სამომავლო გეგმებზე და იქნებ კი რა თქმა უნდა ანუ ეხლა უახლოეს გეგმებზე სანამ გადავალ მინდა 2-3 სიტყვით შევეხო იმიტომ რომ რაღაცა ჩვენი ქვეყნისთვის მართლა მნიშვნელოვანი ფაქტი არის იყო 5 ფევერვალს გადაგვიღეს კორეის ყველაზე მსხვილმა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა რომელიც საქართველოს იყო ჩამოსული კულტურის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით. ისინი იღებენ ფილმს საქართველოს ოდისეა, ესეც სახელწოდებით. აბანო თუბანში ცეკვავდნენ ისინი ბატონ ფრიდონის. სამი ცეკვით გადაგვიღეს მოკლედ სხვადასხვა ლოკაციაზე, აბანო თუბანი, ცხეთა, პრეზიდენტის ადმინისტრაცია, მოკლედ ну ჩვენი ფოლკლორის მოხდება ამ ციგნში, კერდა ფილმში, ისევე როგორც ვთქვა სამზარეულო ტრადიციები და ასე შემდეგ. ამ ფილმის ოფლე პრემიერა არის დაგეგმილი აპრილში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ქართული მაყურებელიც იხილავს. გარდა ამისა, ახლა რო გადავიდე უახლოეს გეგმებზე, 7 მარტიდან 17 მარტის ჩათვლით ანსამბლის სრული შემოქმედებით მომღერლების და მოცეკვავეების მიემგზავრებიან უკრაინაში, სადაც გვაქვს დაგეგმილი კონცერტები და რა თქმა უნდა, რაც ჩვენთვის ძალიან გამორჩეული არის, პირველ საქართველოსში და რა თქმა უნდა უკრაინისთვისაც ჩვენი ანსამბლის და უკრაინელების ვირსკის სახელობის სახელმწიფო ანსამბლის ცოტა განსხვავებული ფორმატის კონცერტი გამართება რომელიც იქნება რინგის პრინციპით. დიახ, ანუ ეს რაღაცა რა თქმა უნდა ცოტა ალეგორიულია, მაგრამ იქნება ერთი განყოფილება, რომელსაც ჩვენები ქართველები იცეკვებენ, ერთს უკრაინელები და ბოლოს უკვე ის კულმინაციური მომენტაც ყოველთვის მაყურებელს ყოველს ძალიან მოსწონს სოლოები. ხო, ნუ აი სოლოებში იქნება უკვე ეს რაღაცა შეჯიბრის და ბათლის ანუ რინგის მომენტები. გარდა ამისა, უკრაინიდან ჩამოსვლის შემდეგ მიემგზავრებიან ჩრდილოეთ კავკასიაში, თუმცა შუალედში ჩვენ დაკავშირდა ზუსტად აი ამ საიუბილეო წლისთვის ერთ-ერთი ძალიან მსხვილი ქვეყნის ძალიან დიდი დელეგაცია, რომელიც სპეციალურად რუსთავის ანსამბლის გასაცნობად ჩამოდიან 3 დღით და ისინი გვიწვევენ სადღაც 1-2 კონცერტით ალბათ. მოკლედ აი ეს არის ესეთი ყველაზე ახლო გეგმები, რაზეც კი, რა თქმა უნდა, საბოლოოდ, ანუ საბოლოოდ მე კიდე უფრო გაგაცნობთ დეტალურად. კი ბატონო, ჩვენ ყოველთვის ზათ ვართ ანსამ რუსთავსო დაუთმოდ, რომ ბატონო, რა ერთშველება აი ამ 380-ის გარდა სხვა იმ უამრავ სიმღერას, რომელიც გაქვთ შესრულებული და ხარ იგეგმება, რომ ახალი გამოცემა გამოვიდეს. როგორ არა, ჩვენ უკვე ვაგრძელებთ მუშაობას, ალბათ სულ მალე 400-ზე მეტი სიმღერა გვექნება გამზადებული, უნიკალურ სიმღერებს ვარჩევთ. სხვათაშორის უმეტესად ისეთ სიმღერებს ვარჩევთ ჩასაწერად, რომლებიც ნაკლებად გახმაურებულია, ისეთ უფრო მივიწყებულია. აი ესეთი სიმღერა უფრო საინტერესოა მაყურებლისთვის და საერთოდ უნდა გადარჩეს ყველა ის სიმღერები, რომლებიც ჩვენამდე მოვიდა. და რუსთავის შემოქმედებითი პრინციპი სწორედ ეს არის დღიდან დაარსებისა. ღერის აი ესეთ სიმღერებს, რომლებიც ნაკლებად ცნობილია და საგალობლებს. რომლის გადარჩენაშიც თქვენ ლობის წვლილი მიგიძღვით? არა, სხვებიც არიან, გასაკვირველია. მე მახარებს ის, რომ დღეს ძალიან ბევრი ანსამბლია საქართველოში, თბილისში მათ შორის ერთმანეთზე უკეთესი ანსამბლები და მოდური გახდეთ ცოდი სიტყვა, მაგრამ დედას უნდა რომ ის შვილი ქართულ ხალხს სიმღერას ღეროდ. ძალიან კარგი და ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ანსამბლ მართვეს, ბიჭუნების ანსამბლ მართვეს, რომელმაც ახალგაზრდებს შეაყვარა ქართული ხალხური სიმღერა და აი მართვეში დაფრთიანებული ბიჭები დღეს თვითონ ხქნიან ანსამბლებს, თვითონ ხელმძღვანელობენ, თვითონ ღერიან და ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სიხარული. ასე რომ რუსთავთან ერთად სხვები ზარაჩოლებრიად მუშაობენ ეს ანსამბლები, აღარ ჩამოთვლი, იმიტომ რომ ვინმე არ გამორჩეს მეშინია იმდენია უკვე და ძალიან სასიხარულოა. და რაც შეეხება რუსთავს მოგახსენებთ უკვე რომ სულ მალე ჩვენ გვექნება ალბათ უფრო დიდი 400-ზე მეტს გამოუცემთ ალბათ მალე და შემდეგ ვარაუდობთ რომ იუბილეს საიუბილეოდ ალბათ 500-იან დისკებს გამოუშვა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისევ ჩვენ გადაცემაში მოხდება ამ ციგნების პრეზენტაცია, სიამოვნები დაგითმობ დროს და უგრესი მადლობა იმ ყველაფრისთვის, ყველა იმ საქმესთვის, რაც თქვენ ამ 48 წლის განმავლობაში გაგიკეთებია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად და კიდე ერთხელ ვთხოვოთ ჩვენს ბიჭებს, რომ სიამოვნება მიანიჭოს ჩვენ ძირფას მაყურებელს, მე კი მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ხო, ვიჭებო.